მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტარო, მთელი აგვისტოს პროგნოზი ოშო ძენ ტაროსგან. მოდით ვნახოთ აბა რას გვეტყვის, რა ინფორმაციას მოგაწოდებთ. მთელი აგვისტოს პროგნოზი. ჩვენი ოშო ძენ ტარო ყველასთვის საყვარელი. ნახოთ აბა რა პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები მოგელით მთელი აგვისტოს განმავლობაში. რას უნდა ელოდოთ, რა სიკეთეებს, რა პოზიტივს, რა ნეგატივს? ნახოთ აბა რისთვის უნდა იყოთ მზად მთელი აგვისტოს განმავლობაში. შეგახსენებთ, ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც ახლა მიყურებთ, ან ვინც ამოირჩევს ამ ვიდეოს, აი ამ დასახელებით, დიდი ალბათობით მისთვის არის ეს ინფორმაცია. ვერ გეტყვით, რომ ყველა სიტყვა, ყველა მიღებული ინფორმაცია ტაროსგან თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს, რამდენადაც ეს არის საზოგადო გაშლა. თქვენ ხართ ძალიან ბევრნი. აი უფრო ზუსტი ინფორმაცია მოდის პერსონალურად ტაროს გაშლის დროს, როცა ინდივიდუალურად ხდება ტაროს გაშლა ერთ პერსონაზე. როცა შემკითხველი სვავს შეკითხვებს და ღებულობს ინდივიდუალურად იმ კონკრეტულ შეკითხვებზე ინფორმაციას ტაროსგან. აი ასეთი ინფორმაცია უფრო დიდი ალბათობით სწორი. აბა ვნახოთ ზოგადად, როგორ გამოიყურება, როგორი იქნება აგვისტოს თვე თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში. მზად ხართ მიიღოთ ნებისმიერ ინფორმაცია, არ შეგაშინოთ ნეგატიურმა ინფორმაციამ, რამდენადაც თქვენ იქნებით გაფრთხილებული და ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ იქნებით შეიარაღებული. და უშოთ თუ მოგელით რაღაც ნეგატიური სიტუაციები, ნეგატიური პროცესები, ნეგატიური მოვლენები, თქვენ იქნებით ამისთვის მზად. აბა ვნახოთ, ავჩეხავ კიდევ რამდენჯერმე და ვნახოთ აბა ქვევით რა არკანი დაჭდება. აბა ვნახოთ დასტის ქვემოთ რა არკანი დაჭდება. როგორი იქნება აგვისტოს თვე თქვენთვის? ნახოთ აბა ეს არის საკუთარ თავთან ბრძოლის თვე. რაღაც გადაფასებების პერიოდი გაქვთ თქვენ ცხოვრებაში, რაღაცები უნდა გადააფასოთ, უნდა გადახედოთ თქვენ წარსულ ცხოვრებას, როგორ გიცხოვრიათ, რა შეცდომები დაგიშვიათ. ეს არის თქვენში დაგროვილი, გესმით? თქვენშია დაგროვილი აი ეს ენერგია, ეს ემოციები და ეს უნდა გამოუშვათ. ამისგან უნდა განთავისუფლდეთ. თქვენ გეძლევათ ახლა შანსი, რომ განთავისუფლდეთ, გამოუშვათ გარეთ აი ეს უარყოფითი ნეგატიური ენერგიები. გამოიყენეთ ეს შანსი. ზაფხულის პერიოდი ამისთვის შესანიშნავია, დასვენების პერიოდია. წადით, განმარტოვდით სადმე, სოფელში, ზღვაზე. თვეში 4 კვირაა. მოდით კვირების მიხედვით გავშალოთ. აგვისტოს პირველი კვირა. ნახოთ აბა როგორ გამოიყურება, რა ინფორმაცია აქვს ოშო ძენ ტაროს აგვისტოსთვის პირველი კვირის პროგნოზი. აბა როგორია, როგორია აბა, როგორ ხედავს აგვისტოსთვის პირველ კვირას ოშო ძენ ტარო? როგორი იქნება თქვენთვის, აი მაგალითად პირად ცხოვრებაში, პირად საკითხებში? ნახოთ პირად საკითხებში. ერთი წამით შეკითხვა გვიან დავსვი და უკვე დაწყებული მქონდა დალაგება არკანების, ასე არ შეიძლება. ესე იგი პირად საკითხებში, პირადი საკითხების პროგნოზი როგორია ოშო ძენ ტაროსგან აგვისტოსთვის პირველი კვირა? პირადი საკითხების პროგნოზი როგორ წარიმართება თქვენი პირადი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? შეიძლება ეს იყოს დიალოგები, შეიძლება იყოს ურთიერთობის გარკვევა, შეიძლება იყოს დაშორება, ან შეიძლება იყოს რაღაც ახალი ურთიერთობის დაწყება. ვნახოთ
ნახოთ, აბა როგორი გრძნობები აქვს ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენს მიმართ, რას ფიქრობს. ნახოთ. როგორ ხედავს ოშო ცენტარო აგვისტოსთვის პირველ კვირას? პირადი ურთიერთობა. ცვლილებების დრო დადგა. ცვლილებების დრო არის თქვენს პირად ცხოვრებაში, თქვენს პირად საკითხებში. რაღაც გადაწყვეტილების მიღება გიჭირთ, მაგრამ აუცილებლად დროულად უნდა მიიღოთ ეს გადაწყვეტილება. რამდენადაც ეს ამ პიროვნებას მაინც და მაინც დიდი ბედნიერება არ მოუტანია თქვენთვის, შემოკარგო. გადასახედია ეს ურთიერთობა თქვენი მხრიდან, გადასახედი და ეცით რა არის, შეკითხვა დაუსვით თქვენს თავს, რამდენადაც თქვენზე უკეთესად არავის არ აქვს, თქვენზე უკეთესი პასუხი არავის არ ექნება ამ შეკითხვაზე. ერთი წამით ივარდება. აი, რამდენადაც თქვენზე უკეთესად არავის არ აქვს პასუხი ამ შეკითხვაზე. გიღირთ ამ ადამიანთან დარჩენა და ურთიერთობის გაგრძელება? აი, ესე დაუსვით თქვენ თავს შეკითხვა და მიიღებთ თქვენ პასუხს. ამის მიხედვით მოიქეცით უკვე. აი, ეს აგვისტოსთვის პირველი კვირა იქნება თქვენი ურთიერთობის გადახედვის 7 დღე. კი ბატონო, ეს არის პირადი ურთიერთობა აგვისტოს პირველ კვირას. აბა ვნახოთ ახლა თქვენი საქმიანობა, ბიზნესი როგორ გამოიყურება. საქმიანობა და ბიზნესი. თქვენი საქმიანობა როგორ ხედავს ამ პერიოდისთვის ოშო ცენტარო თქვენს ბიზნესს, თქვენს საქმიანობას? თქვენს საქმიანობას გაქვთ ტაიმაუტი აღებული, თითქოს უკვე მოფიქრებული გაქვთ ყველაფერი, როგორ უნდა წარმართოთ თქვენი საქმე, ამისთვის გაგაჩნიათ მონდომება, მთელი ენერგია და ყველაფერი გათვლილი გაქვთ როგორ რანაირად. აი, ამ გადასახედიდან თქვენი ბიზნესი, თქვენი კარიერა თუ თქვენი დასახული მიზანი კარიერული მიმართულებით შვენიერი სტარტია, შვენიერი სტარტი ჩანს. იბრძვით მარტო თქვენ, არავინ არ გეხმარებათ. მარტო თქვენ იცით რა გჭირდებათ, კარიერული თვალსაზრისით ვამბობ. მოდით ახლა ვნახოთ თქვენი ენერგეტიკა როგორია აგვისტოსთვის დასაწყისში. აგვისტოსთვის პირველ კვირას როგორი იქნება თქვენი ენერგეტიკა? ნახოთ, რომელიც სავარაუდოდ შეიძლება გაგყვეთ მთელი კვირაც, მთელი თვე, უფრო სწორად, მთელი თვე შეიძლება გაგყვეთ აი ეს ენერგეტიკა. ნახოთ აბა. დასვენების დროა და ისვენებთ კიდევაც. გაგანია ზაფხულია, ჩემო კარგო, ყველა ისვენებს, შეიძლება ითქვას საქმეები გაჩერებულია, ადამიანები ისვენებენ და დადგმით აი ამ პერიოდით, დადგმით მიღებული შედეგებით და დასახეთ მიზნები. შესანიშნავი პერიოდია ეს თქვენთვის. ეხლა ნახოთ აგვისტოსთვის მეორე კვირა. აბა როგორ გამოიყურება მეორე კვირა აგვისტოსთვის? მეორე კვირა. როგორ გამოიყურება, როგორ ხედავს ტაროს კარტი ოშო ცენტარო თქვენს პირად ურთიერთობას ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? ნახოთ აგვისტოსთვის მეორე კვირაში. ნახოთ, როგორ გამოიყურება. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც ახლა მიყურებს დიდი ალბათობით, მათთვის არის ეს ვიდეო გაშლა. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როგორც ახლა, ისე რამდენიმე თვეში, ერთი წლის მერე და საერთოდ ზოგადად, ვინც ნახავს ამ კონკრეტულ ვიდეოს, აი ამ აღნიშნული სათაურით და სათაურებით. მეორე კვირა, აგვისტოს მეორე კვირა. ნახოთ, პირადი ურთიერთობები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. რამდენადაც ვიდეოს ბოლოს მოგაწოდებთ იღბლიანი არკანების კომბინაციას ლენორმანისგან. აგვისტოსთვის მეორე კვირა. ფიქრი. თქვენს პირად
ესა თქვენ პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით. ეს თითქოს გამოძახილია აგვისტოს თვის პირველი კვირის. გესმით, ინერციით მოდის, აი ის რაღაცა ცოტა ნეგატიური დამოკიდებულება ამ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. თქვენი მწუხარება და ფიქრები ჩანს ამასთან დაკავშირებით და ფიქრობთ ძალიან ღრმად, ძალიან ღრმად ხართ, ანუ გადაფასებებს ახდენთ, გადაფასებებს და შეიძლება ითქვას ანგელოზი მიგიწვით თქვენ წინ და გიკვლევთ გზას, როგორც უნდა მოიქცეთ გესმით ამ ურთიერთობაში. ამ ურთიერთობაში სავარაუდოდ აქ ჩანს მესამე პირი, მესამე პიროვნება თქვენს პარტნიორთან, აი ნახეთ, და თქვენ ჩახართ გულდაწყვეტილი, მოწყენილი. მოდით აბა აქვე შევეკითხები ტაროს იმისათვის, რომ თქვენ დამშვიდდეთ. ანუ აქ როგორც ხედავ, ჩამოყალიბდა ეგრეთ წოდებული სამკუთხედი: თქვენ, თქვენი პარტნიორი და პარტნიორის მეგობარი ქალბატონი. ვნახოთ აბა როგორ გირჩევთ ტარო, როგორ ხედავს თქვენს ამ ურთიერთობაში დარჩენას თუ გასვლას. მოდით აბა შევეკითხოთ, რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა და გული უნდა დაგწყდეთ თუ არა თქვენი პარტნიორის მოშორებაზე. აბა ნახოთ, გული უნდა დაგწყდეთ თუ არა, რამდენად ღირებულია თქვენი პარტნიორი თქვენთვის. მოდით აიხლა ჩამოვაყალიბოთ რამდენიმე შეკითხვა, უცბად მომივიდა. რამდენად ბედნიერების მომტანია თქვენი პარტნიორი თქვენთვის? აი ასე დავსვათ შეკითხვა: რამდენად ბედნიერების მომტანია თქვენი პარტნიორი თქვენთვის? რამდენადაც აქ გამოჩნდა, როგორც პირველ კვირას გამოჩნდა აქაც, აი ესეთ თქვენი რო იტყვენ ძიმე ფიქრები, დეპრესია, ფიქრები რა ქნათ, როგორ მოიქცეთ ამ ურთიერთობაში, რას გირჩევთ ოშოდენ ტარო ამ პიროვნებასთან? ვნახოთ აბა ამ პიროვნებაზე გულის დაწყვეტა გიღირთ? აბა ვნახოთ, რამდენად ბედნიერების მომტანი იყო ეს პიროვნება თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში? ვნახოთ აბა. არა, ჩემო კარგო, რაზეა საუბარი? ამ პიროვნებას თქვენთვის გულის ტკენის მეტი არაფერი არ მოუტანია. არა, ნუ ბოლო პერიოდში ვიძახით, ორი თავიდან რა თქმა უნდა ეხლა იყო კარგი ურთიერთობა, სითბო, სიყვარული. ხომ გესმით ეხლა ალბათ თავიდან როგორ დაიწყებოდა თქვენი გრძნობები? მოგეწონათ, ალბათ მისი მხრიდანაც იყო ეს გრძნობები, მაგრამ ეხლა არ ღირს ნამდვილად ამ პიროვნებაზე ნერვიულობა და პირიქით გირჩევთ ოშოცენ ტარო, რომ ძალიან ეს უმტკივნეულოდ არც ღირს ფიქრი. ფიქრი არც ღირს ამაზე, გაუშვით წარსულში. ხომ გესმით? ერთი წუთით არ ღირს ამ პიროვნებაზე ფიქრი. ერთი წამით. რამდენადაც ეს პიროვნება თქვენ გართმევდათ ძვირფას ენერგიას, გესმით? ენერგო ვამპირი. ენერგო ვამპირი. ბოლოს ჩამოყალიბდა ის უკვე ენერგო ვამპირად. კარგით, ეს რაც ეხება პირად საკითხებს, განვიხილავთ აგვისტოსთვის მეორე კვირას. ეხლა კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, როგორ გამოიყურება აგვისტოსთვის მეორე კვირაში? ნახოთ აბა. აგვისტოსთვის მეორე კვირა. რაღაცა პრობლემები ჩანს, რომელიც შვენივრად კარგად გადაწყდება, შვენივრად კარგად გამოხვალთ, მაგრამ აქ არ არის გამორიცხული ხიბლი. შეიძლება ხილშიც ჩავარდეთ. რაღაცა თავდება თქვენს საქმიანობაში და იწყება ახალი, ძალიან კარგი, წარმატებული საქმიანობა, რაც მოგიტანთ სიუხვეს, ფინანსურ სიუხვეს, მაგრამ აი აქედან იწყება უკვე პრობლემა. შეიძლება თქვენ ჩავარდეთ ხიბლში და აი აქ უნდა იყოთ უკვე ფრთხილად, რამაც ამ ხიბლმა შეიძლება გააფუჭოს ყველაფერი. რამდენადაც თქვენ ახლა მიღებული გაქვთ ეს ინფორმაცია, გაითვალისწინეთ, ხიბლის გეშინოდეთ, თუ გინდათ რომ შეინარჩუნოთ კარგი ბიზნესი, კარგი შემოსავალი. და შემდეგ თქვენი ზოგადი ენერგეტიკა აგვისტოსთვის მეორე ნახევარი. ნახოთ აგვისტოსთვის მეორე ნახევარი, როგორი ენერგიები გაქვთ გამოცდილება, გამოცდილების მიღება,
როეთ რაღაცა სიბრძნეები, სიბრძნეებს ხებულობთ თქვენ წარსულიდან, გაქვთ რაღაც გამოცდილება, რომელმაც გამოიწვია თქვენი მომწიფება, პიროვნული მომწიფება. ობგესმით? პიროვნული მომწიფება გამოიწვია და თქვენ უკვე ცხოვრებას უყურებთ სხვა თვალით. ობგესმით? სხვა თვალით. ცოტა გიჭირთ აი აქ პირად ცხოვრებაში რაღაც თქვენი პარტნიორის გაშვება თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ ამასაც მშვენივრად კარგად აანალიზებთ ამ სიტუაციას, ისე რომ ესეც არ გაგიჭირდებათ, ძალიან ჭკვიანურად უდგებით თქვენ საკითხებს. ასეთი იყო აგვისტოსთვის მეორე კვირა. ეხლა ვნახოთ, დაგვრჩა ორი კვირა. მოდით ორ კვირას ერთად განვიხილავ, იმიტომ რომ ძალიან გაგვიგრძელდება ვიდეო. ესე იგი, აგვისტოსთვის მეორე ნახევარი. მოდით აი ასე განვიხილოთ, ხო? ესე ცალ-ცალკე კვირები ცოტა ბევრი სასაუბრო გამოდის. ეს ხომ ზოგადი გაშლაა ბოლოს და არ არის საჭირო ასე დაწვრილმანება. ესე იგი, აგვისტოსთვის მეორე ნახევარი. მოდით ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო წენტარო თქვენთვის აგვისტოსთვის მეორე ნახევარს. ნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენი პირადი საკითხები. პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები. პირადი საკითხები, ურთიერთობის გარკვევა თქვენს პარტნიორთან, ნახოთ აბა. აქაც ამოვიდა ზუსტად იგივე კარტები, ძალიან კარგად ავჩეხე, მაგრამ რაღაცნაირად იგივე მეორდება. აი თქვენი ისევ ის ხაზი გრძელდება, გესმით? ის ხაზი გრძელდება, რომელიც აგვისტოს დასაწყისშია. თქვენი აი იგივე ჩაფიქრება, ფიქრები ვერ გადაგიწყვეტიათ, როგორ მოიქცეთ ამ პიროვნებასთან. ამ ურთიერთობამ მოგცათ დიდი გამოცდილება, თუმცა მტკივნეული, მაგრამ მოდით მადლობა ვთქვათ. მადლობა ვთქვათ, რომ თქვენ მიიღეთ მშვენიერი გამოცდილება, მშვენიერი. შემდეგ პარტნიორთან იგივე შეცდომას აღარ დაუშვებთ. აი სწორედ ამ შედეგიც გამოჩნდა. უკვე გამონათება ჩანს თქვენს პირად ცხოვრებაში. აგვისტოს შემდეგ, აი ნახეთ, აგვისტოს შემდეგ თქვენ იგრძნობთ სულიერ სიმშვიდეს. რაღაც თითქოს, იცით რა არის, თითქოს მოიშორებთ რაღაცა დიდ ლოდს, დიდ სიმძიმეს. სავარაუდოდ თქვენ უარს ამბობთ უკვე აი ამ პარტნიორთან ურთიერთობის გაგრძელებაზე. თქვენ იგრძნობთ უკვე რას, იცით, სისავსეს, აი რაღაცა ტვირთის მოხსნას, რაღაც სიმძიმის მოხსნას და შეიძლება ითქვას, რომ აი ეს აკლდა თქვენს სული სიმშვიდეს. აი ეს აკლდა, როგორც აი ეს ფაზლები არის, ხო? აი რაღაც ერთი დეტალი აკლდა თითქოს, ერთი დეტალი აკლია, რომ მთლიანი გამოსახულება მივიღოთ და დავინახოთ, ხო? აი ეს აკლდა, ეს მერყეობა ამ პირად საკითხებთან დაკავშირებით და თქვენ აღწევთ ჰარმონიულობა, ჰარმონიზაციას, სულიერ ჰარმონიზაციას. თქვენ გრძნობთ უკვე აი სულიერ სიმშვიდეს, თითქოს რაღაც მოგეხსნათ, აი ეს დიდი დარდი, მოსაშორებელი მოიშორეთ, მოსაშორებელი. მოდით ვნახოთ, აქვე ჩავეკითხები ახლა თქვენს პირად საკითხებში პერსპექტივას, როგორ ხედავს ოშო ცენტარო თქვენს პირად საკითხებში. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს უკეთესი პარტნიორი ჩანს თუ რა ხდება. აბა ვნახოთ, უცბად ისე შევეკითხოთ. ეს არის ზოგადი გაშლა, ზოგადი. ნახოთ აბა პერსპექტივა თქვენი პირადი საკითხების, პირადი ურთიერთობების, პირადი ურთიერთობების. ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ურთიერთობების ეტაპი. აი ნახეთ, აი თქვენი სულის ჰარმონიზაცია. რაღაც აი გონიათ, რომ თითქოს მაღლა საფეხურზე ახვედით, იმხელა დარდი გაქვთ მოხსნილი აი ამ თქვენი ძველი პარტნიორის თავიდან მოშორების შედეგად. რაღაც აი ესეთი შეგრძნება გაქვთ. ეხლა ვნახოთ აგვისტოსთვის მეორე ნახევრის პროგნოზი კარიერაში, ფინანსებში, ბიზნესში და შემოსავლების მიმართულებით. აბა ვნახოთ. მიმდინარეობს ზოგადი გაშლა. ვერ შეგპირდებით, რომ ყველა სიტყვა რეზონირდება, მაგრამ იქნებიან ადამიანები, ვისაც ენიშნება ზოგიერთი ინფორმაცია ოშოსგან.
ვნახოთ ახლა კარიერასთან, ფინანსებთან დაკავშირებით, კარიერასთან და ფინანსებთან დაკავშირებით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე და ვიდეოს ბოლოს გაჩვენებთ მთელი აგვისტოს იღბლიანი არკანების კომბინაციას ლენორმანის ორაკულისაგან. ესე იგი, ახლა რა პროგნოზი აქვს კარიერაზე, ფინანსებზე და შემოსავლებზე? ზოგადად ნახოთ აგვისტოს მეორე ნახევარი. შეიძლება რაღაცა იდეები გაგიჩნდეთ, სასარგებლო იდეები, შეიძლება თქვენი დაწყებული საქმის შეცვლა გადაწყვიტოთ. აბა ვნახოთ. ნახოთ, აქაც თქვენი ფიქრები. მოკლედ, აი ამ დასვენების პერიოდს, ზაფხულის პერიოდს თქვენ როგორ ხედავ, ატარებთ სულ ფიქრებში? საკუთარ თავში ჩაღრმავების პერიოდი გაქვთ. ძალიან კარგი ადამიანი იმისთვის არის, რომ უნდა იფიქროს, გონება იმისთვის გვაქვს ჩვენ, რომ ვიფიქროთ, ვიაზროვნოთ. მოწიფულობა, რომელიც ადამიანს ეძლევა რაღაც გარკვეული გამოცდილებების შემდეგ. აი ასეთი პიროვნება ხართ თქვენ. თან გიყვართ ამ ცხოვრებაში, რომ თქვენ მოგზაურობა, არ გეშინიათ დაბრკოლებების. აი ნახეთ, მზის ენერგია. თქვენ აი ამ გზას მიყავხართ გამარჯვებისკენ. გამარჯვებისკენ. ეს არის კარიერული წარმატება, კარიერული წინსვლა. აი ნახეთ, მართალია ეს გზა, კარიერული გზა, არ არის იავარდით მოფენილი თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ მოთმინებით, ბევრს მიაღწევთ. მოთმინებით. აი ეს იყო კარიერული კარიერის მიმართულებით ინფორმაცია ოშოძენ ტაროსგან. ეხლა ვნახოთ ენერგეტიკული თვალსაზრისით აგვისტოს მეორე ნახევარი. როგორ იგრძნობთ თავს ენერგეტიკული თვალსაზრისით? ვნახოთ აბა. მიმდინარეობს ზოგადი გაშლა. ვიდეოს ბოლოს შეგახსენებთ, ვისაც ექნება სურვილი პერსონალურად ტაროს გაშლის, სურვილი ვისაც ექნება, შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს. ასევე დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ხო, ესე ენერგეტიკული თვალსაზრისით აგვისტოს მეორე ნახევარი როგორი იქნება? აბა ვნახოთ, როგორი იქნება აგვისტოს მეორე ნახევარი ენერგეტიკული თვალსაზრისით. ფსიქოემოციური, მენტალური, ენერგეტიკული. ნახოთ აბა. დაღლილი ხართ. ნახოთ, ნამდვილად, აი ემოციურად დაღლილი ხართ. აი თქვენ ნამდვილად გჭირდებათ დასვენება და გამოიყენეთ ეს პერიოდი. თქვენ ბევრ რამეს გაიგებთ აი ამ დასვენების პერიოდში. ბევრ რამეს გადაფასებებით, გესმით? აი ამ ფიქრით, საკუთარ თავთან ჩაღრმავებით, ბევრ რამეს მოეფინება ნათელი, თუნდაც თქვენ სპირად ცხოვრებაში, თუნდაც კარიერაში. და თქვენ იგრძნობთ, იცით რას, აი როგორც რო გაუნათდება ადამიანს გონება და ბევრ ამაზე იტყვით, რომ რა ბედნიერება, რომ მოვიშორე, რა ბედნიერება, რომ წარსულს ჩავაბარე, რა ბედნიერება, რომ ამას გადავჭით, ამას გადავჭი, ამას გადავჭი, ამას გადავჭი და რომ ეხლა მშვიდობიანად ვარ. აი ამ სიტყვებს წარმოთქვამთ. აი ეს შემოქმედისგან ხარდაჭერა გაქვთ, შემოგევლე. მაგრამ ერთადერთი ნაკლი რაც გაქვთ, ეს არის თავგადასავლების მოყვარულობა. რატომ გიყვართ თავგადასავლები? წინ დაუხედავად, რატომ გიყვართ ნაბიჯების გადადგმა? ჩემოკარგო, ძალიან გთხოვთ, გათვალეთ, სად დგავთ ნაბიჯს. ხომ გესმით? იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანისთვის, გონება რისთვის აგვაქვს, რომ გავთვალოთ ამა თუ იმ ნაბიჯმა რამე ვნება არ მოგვიტანოს, ხო? აი თქვენ ძალიან სუფთასულის ადამიანი ხართ და გახასიათებთ აი ასე თამაში, რაღაც ცეცხლთან თამაში მოგწონთ, ცეცხლთან თამაში. გაითვალისწინეთ, რომ აი გაუფრთხილდით საკუთარ თავს, საკუთარ ემოციებს, ხო? გაუფრთხილდით. აი ასეთი იყო აგვისტოსთვის მეორე ნახევარი ზოგადად. ეს იყო ზოგადი გაშლა თქვენთვის და ვნახოთ ახლა, მივედით
იღბლიანი არგანების დრო დადგა. Ნახოთ, რას გვთავაზობს ლენორმანის ორაკული. ხო, ეხლა ნახოთ ლენორმანის ორაკული, რას გვთავაზობს აბა რა იღბლიანი არგანების კომბინაციას აგვისტოს თვისთვის. იღბლიანი არკანების კომბინაციას. როგორ ხედავს თქვენთვის, როგორ ხედავს თქვენთვის ლენორმანის ორაკული აგვისტოს თვეს? ზოგადად, ზოგადად როგორ ხედავს აბა? შევაჩერებ ჩეხვას და გაჩვენებთ ქვემოთ რა არკანით დაჯდება. ნახოთ, რას გიმზადებთ ორაკული. ვაუ, რა მაგარია, კმაყოფილება, სიყვარული. აი, საკუთარი თავის კმაყოფილი ხართ, იცით? მართალია, თქვენი გამვლილი დღეები, გამვლილი თვეები და წლები არ იყო ისეთი უმტკივნეულო თქვენთვის. არიყო მდგენელო. მაგრამ იცით რა არის? გარკვეულწილად ეს გამოცდილებები ჩვენ ისე გზრდიან, რაც არ კლავს, როგორ არის ნათქვამი, ის გვაძლიერებს. რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს. აი, სწორედ ეს ის შემთხვევაა, როცა თქვენ გრძნობთ გაძლიერებას. გესმით? გაძლიერებას გრძნობთ. აი ეს თუნდაც მოდით, აი ეს ერთი არკანი საკმარისია იმისათვის, რომ იმუშაოს თავისი ინფორმაციით. ეს ისეთი ძალიან დატვირთული ინფორმაცია, გესმის? ყოველ მხრივ, სიყვარულში, კარიერაში, მენტალურად, ფიზიკურად, ეს ყველანაირად, ნაყოფიერება, ყველა მიმართულებით ჩემო კარგო, ამაზე მეტი იღბლიანი კარტი რა უნდა ამომეღო? მოდით ღმერთმა ქნას, რომ აი ამ არკანმა იმუშაოს თავისი ინფორმაციით მთელი აგვისტოს განმავლობაში. აი, ასეთნაირად ლენორმანმა ასე დაამშვენა ჩვენი დღევანდელი ჩართვა. ასეთი ლამაზი პროგნოზით. ეს არის თქვენი. თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე, სადაც გაიშალა ოშო ცენტარო, ხოლო შემდეგ იღბლიანი არკანი მოგაწოდეთ ლენორმანისაგან. ვისაუბრეთ მთელი აგვისტოს პროგნოზზე, როგორც პირად საკითხებზე, კარიერაზე და ენერგეტიკული თვალსაზრისით. პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში დამიმესიჯეთ, მომწერეთ, დავნიშნოთ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. აგრეთვე შეგახსენებთ, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ დალაიქება, გამოხატეთ მადლიერება მიღებული ინფორმაციის სანაცვლოდ. ეს აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხისთვის. კიდევ რა შეიძლება ვთქვა? ხო, ვიდეო აქტუალური იქნება როგორც ეხლა, ასევე ყოველთვის, სანამ ჩვენი არხი იქნება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, კარგი დასვენება ამ ზაფხულში და აგვისტოს თვეში და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.